დღეს ანკარა-ბათუმის მიმართულებით პირველი ავიარეისი შესულდა 8 ივნისიდან ფრენები რეგულარული გახდება და კვირაში ორჯერ 4 შაბათს და შაბათს დაინიშნება. ბილეთის საფასური 82 ევროდან დაიწყება. ბათუმის აეროპორტი მომსახურება საქართველოს მოსაზღვრე თურქეთის რეგიონებსაც. დღეს ავიამიმოსვლის შესახებ საქართველოსა და თურქეთის მთავრობებს შორის ბათუმში კიდევ ერთი კონსულტაცია გაიმართება. Პირდაპირი რეისები აუცილებელი პირობაა როგორც ბიზნესის ასევე ტურიზმის განვითარებისთვის. ამიტომ ჩვენი სტრატეგიაა რაც შეიძლება უფრო მეტი პირდაპირი რეისი გქონდეს თბილისიდან მთელ მსოფლიოს ქვეყნების სხვადასხვა ქალაქებში. ის რომ ანკარიდან დაინიშნა პირდაპირი რეისი ბათუმში, ანკარა ბათუმი, ბათუმი ანკარა იფრენს კვირაში ორჯერ, რა თქმა უნდა გაზრდის კიდევ როგორც ტურისტების რაოდენობას საქართველოში, ასევე ბიზნესს შეუწყობს ხელს.